ფოთის მეორე საჯარო სკოლის შენობაში უფასო სამედიცინო გამოკვლევების აქცია ჩატარდა. Თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის პროფესორებმა ლევან რატიანის ხელმძღვანელობით მოსახლეობას უფასო კონსულტაცია გაუწიეს. Პაციენტებს ემსახურებოდნენ გასტროენტეროლოგი, კარდიოლოგი, ქირურგი, თერაპევტი, გინეკოლოგი, უროლოგი, დერმატოლოგი, ტრავმატოლოგი, ნეიროქირურგი, ნევროლოგი, ოფთალმოლოგი და რადიოლოგი. Მომდელ ემსახურება აქციას, ეს ატარებს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის წარმოქმნილი ქირურგები არიან ჩამოსული ქალაქ ფოთში და ხდება თქვათ პაციენტების გამოკვლევა, კონსულტაცია და შემდგომი გეგმები განხორციელება, თქვათ დამენეჯმენტება ამ პაციენტების. რაც შეეხება თქვათ ალბათ ეს დღეს არის პირველი, მაგრამ შევეცდებით რომ ეს იყოს პერმანენტული და ხალხისთვის სასიკეთო. ბატონ ლევან, ასევე პანდემიას ხომ არ უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში და აი რამდენად მზად არის სისტემა ამ გამოწვევისთვის, ვთქვათ, თუ შეიძლება რომ კიდევ მომავალშიც იყოს. შეიძლება ამ კითხვას ნებედობით ჯერჯერობით არის ამის არაფერი და ალბათ ისე დავასრულო ცხოვრებას, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით არ გვექნება პრობლემა. ჯერჯერობით ახალი ინფორმაცია ახალ პროცესთან დაკავშირებით არაფერი არ არსებობს. აქციის ფარგლებში მთელი დღის განმავლობაში ექიმთა ჯგუფმა 250-ზე მეტ პაციენტს გაუწია კონსულტაცია. ძალიან კარგია ეს აქცია, როგორ ტარდება ფასო ექიმები ყველა განხრით. მე დღეს კარდიოლოგთან ვიყავი, ოფთალმოლოგთან, ქირურგთანაც ვიყავი. მადლობელი ვარ ყველა ექიმების, ლევან რატიანის ინიციატივით ალბათ ეს და თუ გიმჩვენი თაგვების, საქმე ოცნების. ძალიან კარგია, ასეთი აქცია ტარდება ჩვენ ქალაქში, ძალიან მადლობელი ვარ პირადად მე. და მადლობას ვუხდი ყველა იმ ორგანიზატორს, ვინც ეს აქცია მოწყობს. ხალხს ეხმარება, ამჟამად ეს ცხოვრება რო ეხმარება, მაგრამ მოაკეთებს ხალხს, ეს მაგარი ხალხ შეწყობაა. ზოგიერთს წამის პოლიტარა ენას ფასობ ჩატარებენ. Sıkıldım, gürültüden taşı, samtıdan taşı etkiler. Halk sosyalına etkiler. Biz başarılı bir halk değil, ondan sonra manet yara aldı. Onun için de tamamen yıkıydı. Biz de zirgeydi. Tamamen şimdi de böyle yara. Asatı şimdi bir şey yasaydı. Adam yürüyordu. Bir kağıt diye bakamayın da asatı hep var mı? Ama siz tavrı bağımışa başlıyorum. Bekleyin. Aşır kalbi ki başlıyorum. აღსანიშნავია, რომ ფოთის მუნიციპალიტეტი და თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პირველი საუნივერსიტეტო კლინიკა სამომავლო თანამშრომლობაზეც შეთანხმდნენ.